Ateliye Outlet-ის ქართულ ბაზარზე გამოჩენით მომხმარებელს კიდევ უფრო დიდი არჩევანი საშუალება მიეცა შეიძინოს გამორჩეული ბრენდების სამოსი ხელმისაწვდომ ფასად. საქართველოში ყველაზე დიდ Outlet-ის ქსელში 250-ზე მეტი ორიგინალი ბრენდის პროდუქცია ერთიანდება. მსოფლიოში გამორჩეულ ეგრეთ წოდებულ შავ პარასკევს, რომელსაც ერთი წლის განმავლობაში ყველა განსაკუთრებით ელოდება, Ateliye Outlet-იც უერთდება. Შეთანხმებით რომ ატელი აუთლეტში ყოველი პარასკევი შავია, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან კოლექცია ყოველ პარასკევს ახლდება და შესაბამისად ახალ-ახალი Black Friday-ის ტიპის საუკეთესო შეთავაზებები გვაქვს. რაც შეეხება მსოფლიო დროით დიჩავ პარასკევს, ეს ჩვენთვის ნამდვილი დღესასწაულია, რომლისთვისაც განსაკუთრებული პომპეზურობით ვემზადებით და მომხმარებელს არაერთ სურპრიზს ვთავაზობთ. Ateliye Outlet-ში ყველაზე დიდი ფასდაკლებების შავი მარათონი ხუთშაბათ საღამოს აიღებს სტარტს და ყვირადღის ჩასვლით გაგრძელდება და ამ დროის განმავლობაში ჩვენს მომხმარებლებს საშუალება ექნებათ, რომ Ateliye Outlet-თან ერთად გაიფერადონ თავიანთი გარდერობა. Outlet-ის კონცეფციიდან გამომდინარე, Ateliye Outlet-ში ნივთები რაოდენობაში შეზღუდულია და თითოეული პროდუქტის მხოლოდ რამდენიმე ეგზემპლარია წარმოდგენილი. ამიტომაც შავი პარასკევის შოპინგის გამოტოვება ნამდვილად არ ღირს. Ateliye Outlet-ი განსაკუთრებულ შეთავაზებას თავაზობს მომხმარებელს დღეს. Black Friday-დან დაკავშირებით საღამოს 10-დან ღამის 2 საათამდე, ხოლო ხვალე დღის დილის 10-დან ღამის 10 საათამდე გვექნება განახევრებული ფასები სრულ კოლექციაზე, ტანსაცმელზე და ასევე ფეხსაცმელზე. ამით ჩვენ არ ვასრულებთ ჩვენ განსაკუთრებულ შემოთავაზებას, რადგან შაბათ დღესაც გაგრძელდება აქცია 1+1. ერთ ნივთ შენაძენზე მიიღებთ საჩუქრად მეორე ნივთს. ხოლო რაც შეეხება კვირა დღეს, მომხმარებელს ექნება საშუალება შეიძინოს ნებისმიერი ნივთი ტანსაცმელი ან ფეხსაცმელი 30-დან 70%-ის ფასდაკლებით. Ateliye Outlet-ის ყველა ფილიალში, რომელიც თბილისსა და ბათუმში სხვადასხვა ლოკაციებზე მდებარეობს, შავი პარასკევის შეთავაზებები ერთნაირად ვრცელდება.